მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფები ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს საჯარო გაშლა, ასე თემაზე. სიტუაცია, რომელიც არ აღოვნებს და მაინც შემოდის. რისთვის უნდა იყოთ მზად? საინტერესოა, ხო? დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება თქვენზე რეზონირდეს. შეიძლება თქვენთვის იყოს ეს ინფორმაცია. Gavides dro da ai ahtes es informatsia da gagaxsendet tken dghevandeli taros gashla da ai mashin im kalbatonma rom tkva taros gashlis dros ai es ai ekhla mokhta gagaxsendebat kargit abov nakhot ise igi saja mimdinareob sajaro gashla aze temaze situatsia romelits araqovnebs da shemodis mains ristvis unda iqot mzat nakhot რისთვის უნდა იყოთ მზად? ღმერთმა ქნას, რომ იყოს პოზიტიური ინფორმაცია. პოზიტიური ინფორმაციასაც ჭირდება დახვედრა თავისებურად, ხო? რა თქმა უნდა, ჩვენ რო გვეცოდინება რა სიტუაცია შემოდის, შესაბამისად განვეწყობით მის დასახვედრად. ოთხიანის კვერთხები, რაღაცას იგებთ ახალს. Შვიდად ხართ, სიმშვიდით, სავარაუდოდ ფინანსური კეთილდღეობა. Სავარაუდოდ ფინანსური კეთილდღეობა, რაღაცა დიდი წარმატება, რომელზედაც საუბრობთ ოჯახში ყველანი. Შეიძლება ამას მოყვეს სუფრაც, რაღაც დიდი ლხინი, დიდი სიხარული, ამასთან დაკავშირებით. Ais da იცით რა რისთვის უნდა იყოთ მზად? Ნახოთ, აბა განვითარება ამოვლენების. Განვითარება ამოვლენების, მე არ ვიცი ვინ ხართ თქვენ. Შეიძლება ლატარიაში იმარჯვებთ, შეიძლება არ ვიცი რაღაც კარიერული წარმატება, დიდზე დიდი, ამას შეხედეთ, მოგება, მოგება რაღაცა დიდი თანხის მოგება, დიდი წარმატება, ძალიან დიდი, ძალიან დიდ თანხებზეა საუბარი. Შეიძლება სესხის დამტკიცება, მაგრამ სესხის დამტკიცება ბანკიდან ეს ხო არ არის თქვენი, ხო? თქვენი ფული, ასე ვთქვათ, ეს არ არის, ეს ბანკის ფული. Ამას რომ ატრიალებთ, მე უნდა დაუბრუნოთ უკან. Აქ არის საუბარი რაღაცა მოგებაზე, აი რაღაცა ღვთის მადლი, რაც მოდის თქვენი საქმიანობიდან, კმაყოფილება. Ნახეთ. Ნახეთ, როგორ ინფორმაცია მოდის მათვის, ვინც ელოდება რაღაცა სიხარულს, რაღაცა წარმატებას, რაღაც შეიძლება ახალ სამსახურს, კარიერული წარმატება, ძალიან დიდი, ძალიან დიდი. Შეგიძლია დასკრინოთ და შეინახოთ ეს ინფორმაცია, იმიტომ რომ შედგა ამ ორი ორგანისგან რაღაც ერთგვარი პროგრამა. ეს რაც შეეხება წარმატებას, ფინანსურ წარმატებას, ეხლა ვნახოთ ჩვენ. Შემდეგი. Შემდეგი საკითხი. Სიტუაცია, რომელიც არაყოვნებზე შემოდის. Პირველი სიტუაცია, რაც არაყოვნებზე შემოდის. Ახლა მეორე სიტუაცია ვნახოთ, რაც არაყოვნებზე შემოდის. Რისთვის უნდა იყოთ მზად? Ახლა შეიძლება ეს ყველაფერი ერთ ადამიანზე არ განხორციელდეს და არ ასრულდეს. Შეიძლება ერთი საკითხი ერთ ადამიანზე ასრულდეს, მეორე საკითხი მეორე ადამიანზე. Ეს არის საჯარო გაშლა, ჩემო კარგო, რომ გავიწყდებათ. Ესე იგი, მეორე სიტუაცია, რომელიც შემოდის ტარაყოვნებს, რისთვის უნდა იყოთ მზად? Რისთვის უნდა იყოთ მზად? Აბა ვნახოთ. ცხრიანის ხმლები ჩანს აქ, თქვენი მდგომარეობა ჩანს, რაღაცა კოშმარული სიტუაციიდან გამოსვლა. Სიტუაციიდან, რომელშიც კარგად ვერ გრძნობდით თავს და ეხლაც ალბათ ნაწილობრივ მოდის ეს სიტუაცია, კარგად ვერ გრძნობთ თქვენ ამ სიტუაციაში, უკვე მოგბეზრდათ, რაღაცა ისეთი თითქოს მშველილი გჭირდებათ, ეს არის ავადმყოფური სიტუაცია, როცა ადამიანს უნდა გასვლა ამ სიტუაციიდან. აბა ვნახოთ. Ფიქრი ადამიანზე, ფიქრი კონკრეტულ პიროვნებაზე. Ალბათ თქვენ გენიშნებათ ახლა ვიზიდაც ფიქრობთ. აი ამ პიროვნებასთან დაკავშირებით ამოდის აი რაღაც, აი ეს მდგომარეობა.
Amodis ისეთი სიტუაცია შემოკარგებო, როცა რაღაცა უნდა დასრულდეს, იცით? დასასრულებელი უნდა დასრულდეს. გასაგრძელებელი უნდა გაგრძელდეს. თქვენც ხომ იცით, რომ რაღაცა უნდა დასრულდეს, ხო? უკვე აი თქვენ თვითონაც გრძნობთ. Da, ალბათ არ შეგიძლიათ რომ წერტილი დაუსვათ, მაგრამ თუ თქვენ გინდათ რომ დაიხსნათ თავი აი ამ რაღაცა ქრონიკული დეპრესიიდან, ქრონიკული უკმაყოფილებიდან, ქრონიკული აი ასეთი კოშმარული მდგომარეობიდან, მაშინ უნდა დაუსვათ წერტილი. Ამას მე ვერ გავაკეთებ, ვერც სხვა ვერ გააკეთებს, ეს უნდა გააკეთოთ თქვენ. თქვენვე გასაკეთებელია. Ვნახოთ თუ თქვენ ამას არ გააკეთებთ, რა მოხდება. Თქვენი გასვლა ჩანს რაღაცა ურთიერთობიდან, რაღაცა ურთიერთობიდან, რომელსაც მოაქვს თქვენთვის სიმძიმე, ენერგეტიკული სიმძიმე. თქვენ გადიხართ აქედან, თქვენ ნახულობთ გზას და ეს ძალიან კარგია, რაღაცა გზას ნახულობთ. Ეს შეიძლება იყოს შორს ასვლა სხვა ქვეყანაში, ან შეიძლება იყოს საერთოდ დისტანციაზე გასვლა ამ ურთიერთობიდან, ამ სიტუაციიდან. Am situații mimart cu înhat zurg șecțevit. Ai? Am situații mimart cu înhat zurg șecțevit, dar ce înhat cu dam și de boli, dați gnare boli, dar în ahot e hlam, dați gnare ba dam și de bas, ramo eba, robot scheda, espirat, sakitreps, upro, gals, spirat, informațias. Გრძნობა, რომელიც ახდენდა თქვენს მანიპულაციას, გათამაშებდათ და თქვენც მიყვებოდით აი ამ გზას. Მაგრამ მიგიყვანათ სადამდე, მიგიყვანათ ჩიხში აღმოჩნდით, ხო? Არც არაფერი ჩიხში, იქით უკვე არაფერი აღარ იყო. Იძულებული გახდით, რომ გასულიყავით ამ ურთიერთობიდან, ამ სიტუაციიდან. Კარგით, ეს ავიღოთ მაშინ და ხელახლა დავსვათ შეკითხვა თქვენ პირად საკითხებთან დაკავშირებით. Თქვენ პირად საკითხებთან დაკავშირებით, რა მოდის თქვენთვის მომავლიდან? Რა მოდის თქვენთვის მომავლიდან? Რას იმსახურებთ? Ნახოთ აბა. Რას იმსახურებთ? Ერთგულებას თქვენი პარტნიორიდან, ასეთი შეხვედრა, ასეთი ნაცნობობა ჩანს მომავლიდან, აი ნახეთ. Ჩანს ორი ადამიანის შეხვედრა. Შემდეგ თქვენი გრძნობები და როგორ კარგად გრძნობთ თავს, ბედნიერად გრძნობთ თავს. Შეიძლება ჩათვალოთ, რომ აი ეს არის ღვთის საჩუქარი. Აი ეს პიროვნება თქვენს ცხოვრებაში, ღვთის საჩუქარი. Აი როგორც როგორ გითხრათ, აი დამსახურებულად რომ მიიღებს ადამიანი, ნახეთ. Სამიანის გულები. Სამიანის გულების სამიანი, ეს ნიშნავს, რომ ესე იგი თქვენი შეხვედრა მოხდება და აი ამ შეხვედრას ექნება გაგრძელება, გესმით, განვითარდება ეს ურთიერთობა, აქვს განვითარება. Და აი ძალიან მიხარია, რომ ასეთი კარგი ინფორმაცია მოდის ხოლმე. თქვენს თვალწინ ვიღებდი ამ არკანებს. Თქვენს თვალწინ არიფიქროთ, რომ რამეს ვაწყობდი. Ჩემი ინტერესებით და თქვენი გულის მოსაგებად არიფიქროთ. Აი ნახეთ, აქ ამოდის ბედნიერების დაოჯახების არკანი, დაოჯახების ინფორმაცია. ეს ინფორმაცია უფრო მეტად მათ გაახარებთ, ვისაც არ გაუმართლდათ წინა სიყვარულში, წინა ურთიერთობაში და აი ეხლა უკვე თითქოს რაღაც ღვთისაგან მოდის საჩუქარი, ბონუსები თქვენი ბედნიერებისთვის, თქვენი კმაყოფილებისთვის. Თითქოს აი დაბალანსება ხდება, რამდენადაც უიღბლო იყავით წარსულში, იმდენად ბედნიერება გეწვევათ ეხლა, ახლო მომავლიდან. Შეხედეთ, როგორი არკანი ამოვიდა, ხედავთ ხო? Ეს არის ოჯახის შექმნის არკანი, ეს არის გულების ათიანი, რომელიც არის დაკავშირებული ოჯახთან, გამრავლებასთან, შვილების ყოლასთან, სიყვარულთან, სიმშვიდესთან, ოჯახურ სითბოსთან, ჰარმონიასთან. Მშვენიერი ინფორმაცია, მშვენიერზე მშვენიერი. Მეტი რა უნდა უნდოდეს ადამიანს, ამაზე კარგი, ხო?
tu ara da ojachheba da tu ara mchvidoba ojachshi da gamravleba chveni misia tsesari rom da ojachtet da shvilebi viqovliot shvili shvilebi shulta shvilebi da matan ertad gavikharot chvens mati tskherit es aris adamianis misia deax es aris da modit nakhot ekhla mesame mesame shegitva aise situatsia zogadat Modit, arts cariera zo fikrobt da arts piratze. Vnakhot zogadat ai ra situatsia shemodis tkvens tskhovrebashi, ra unda iqos es. Rats ar aqovnebs da shemodis. Risvis unda iqot mzat. Mesame. Risvis unda iqot mzat, aba vnakhot. Chans gza, sakmiani. Sakmiani gza chans. Is rogorc daviçqet tavidan, sakmiani gza da didi mogeba. Didi finansuri mogeba. Vigatsas umartlebs finansebshi ai zalyan, zalyan umartlebs. Da vigatsas pirat sakitkhebshi, vigatsa bednierdeba. Ai am situațiile romelic. Şemodis ma tschovrebashi, mi tschovrebashi da vigatsa kidem didrdeba. Sruli am situaţii mishnelobit, vigatsam didrdeba. Situaţii romelic şemodis tkven tschovrebashi, romelic araqovnebs. Tkven ver gaaçerebt am situaţias, şemodis tkvenia es. Minda gisurot, çemo kargebo bednireba da gmertma knas rom es asrulebuli qos. Kvenze. Ჩვენი არხი უკვე გამოწერილი აქვს 8000 ადამიანს და ცოტა მეცაც. Დიდი მადლობა ამისთვის ყველას, ვინც გამოიწერეთ ჩემი არხი, ვინც ეხლა იწერთ, დიდი დიდი მადლობა. Ვინც ჩემთან იმყოფებით, თუნდაც ეხლა ამ წუთას. Ვინც მიყურებს, ვინც მისმენს, ვინც ირჩევს ჩემს არხს და აი ესე თვალს ადევნებს ამ საჯარო გაშლებს. ყველას დიდი მადლობა. Მოიწონეთ ვიდეო. Ეს მოწონება აუცილებელია თქვენი მხრიდან. Როგორც აი ამ ინფორმაციის, ამ შვენიერი, უნიკალური, გადასარევი ინფორმაციის მიღების სანაცვლოდ, იმიტომ რომ აი ესე ვირტუალურად სხვა საშუალება თქვენ არ გაქვთ. Ამიტომ დაალაიქეთ, მოიწონეთ. Ეს აუცილებელია ტაროს მიმართ. Ეს Nu rad că am ჩემთვისაც ვიზაც კარგია, როგორც სამოტივაციოდ, რომ კონდეს ხალისი და ინტერესი თქვენთან მუშაობის და ესე ყოველდღიურად საჯარო გაშლების და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვისაც, რა თქმა უნდა. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599 577 343. Ვიმეორებ 599 577 343. Da mirekhet, da mi mesijet, da utkvat dros saati da tkventvis gavshalot taro. Romelime aplikatsiit? WhatsApp-i, Viber-i, Messenger-i, Skype-i. Kide ra gamomrcha. Kho ai ziritadat ai es aplikatsiebi, romelis umravlesobas gvaqs. Tkven dasvat shekitkhvebs, dasakhelebt temas, ra temaze visaubrot, ra gainteresebt am temidan. Პიროვნების გასვლაზე, პიროვნების შემოსვლაზე, სამსახურის დაწყებაზე, თუ სამსახურიდან გასვლაზე, ევროპაში წასვლაზე და ევროპიდან თუ ევროპიდან წამოსვლაზე და მოკლედ უამრავი შეკითხვები, რაც აი ყოფითი საკითხები, რაც გაინტერესებთ, ხო? Რაც გაინტერესებთ, რომ როგორ მოიქცეთ ამა თუ იმ სიტუაციაში, გარკვევა. Ეს ძირითადად რა არის, იცით? Ეს არის საკუთარ თავთან შეკითხვების დასმა. Როცა ადამიანი დარწმუნებული არ არის, ამა თუ იმ ნაბიჯს სწორად დგავს თუ არა. Თორე პასუხები ისე ჩვენშივე არის უკვე. Პასუხები არის ამ ყველაფერზე. Უბრალოდ რაღაცნაირად სჭირდებათ დასტური. თითქოს ტაროდან. Სჭირდებათ დასტური, რომ ასე მოიქცე თუ ისე მოიქცე. Კიდევ შეგახსენებთ სინამდვილეში ეს პასუხები თქვენშივე არის უკვე. Minda gisurot ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. Მომავალ შეხვედრამდე.